დღეს სამთავრობო ხაზით არის სტუმრები პოლონეთიდან, რომლებიც დაამთავრებენ სამედიცინო დაწესებულებებს. Მეც ჰქონდა დაახლოებით 1 წლის უკან ვიზიტი პოლონეთში, პოლონეთის ონკოლოგიის ცენტრში და შესაძლებელია, რომ მივაღწიო შეთანხმებას და ჩვენი დაწესებულებიდან 8 კადრი გადამზადეს პოლონეთში. Უნდა იყოს ისეთი გამოკვლევები და მკურნალობა, როგორიცაა თანამედროვე სხეული თერაპია, თანამედროვე ქიმიოთერაპია, კომპლექსური მკურნალობა ონკოლოგიაში, ამიტომ ჩვენ წავედ სამი მიმართულებით, დღეს უნდა დაისვა საკითხი. სიტყვა ერთხელ ხოლმე გვაქვს, დაისვა საკითხი იმის შესახებ, რომ ჩვენ დავიწყოთ ჩვენი ექიმების გადამზადება.